Lelos poziția zdat cu enis va. Ei, mă gând contextul unde aux nu provocate să dăs jobia roșem de ce vă hotam să cât Girchis poziția rogoria. Mașin partot anuhisme. Da, am dedi mod madloba ro momițuie, te salvat imis ședegia ro Girchma să cu tot normal uri ședegia ce am mevit cu de italian cargi de da calakși. Ristu să italian mad mezlo pirulat ce s-a trebuit ba eterși ro madloba gada buhado Girchis am obțeveas. Da, i se vede როგორც თქვენ, მათაც აინტერესებს თუ ეხლა რა ხდება. Და სინამდვილეში ჩვენ ამ გარკვევის პროცესში ვართ. Რომ უგიყვეთ ამბავი, ამბავი არის ესეთი. Girchma თვეების წინ დაიწყეთ ოპოზიციასთან მოძრაობა ერთი მიზნით. Ჩვენ გვინდოდა რაღაცა კონკრეტული საქმეების გაკეთება. Ამ საქმეების გასაკეთებლად ჩვენ დაგველაპარაკნენ კონკრეტულად ეს ადამიანები. Ან აქ ჯდომი ადამიანები. Nu, radical, Matchorii sunt imisi medat, romzusta te schalhi, da, isau da, Girchis hmepsac. Congratulat. Ce avda, Girchis avda, da, ahloebit, ubnebi sa 8% sa kutari, sa armo mat gende. Ce în mat, vesa ubret, da, mat kan ragat sa zogad informația sa direct, ma grame sa hangzelebi procesie. Tres magali, ta trodesa, ce în vikavit, leiborist, da, bisopiši, samžđelot, satat pirot, Rațiunic Davina Het, mever canvați ha de șignit ram, rați menam luat șun Davina Het, arisis rom, tava de opoziție par pe eps, cir debat, mutat pireba, sakuta rigeb șignit, te-i ca igres ramul de nimic, reori, dreptul arsebi, imistui srom, mui la parac. An consensus is resursi arsebops, abgerat. Șun la parac. Sakmirașia. Mi-u ha dat beori probleme, bise opoziția sau grups. Rogor sau grups, rogor, harisca sa es sua tema. Magram, mi-am dat ce-mi ambau, da ce-mi satkmeli da vasul. Ce-mi opoziția s-mi ucobit cu elapeși? Ce-mi opoziția s-ti lobdi, ce-mi ucobit cu elapeși? Ce-mi opoziția s-ti lobdi, ce-mi ucobit cu elapeși? Ține să arce unul periodici. Arcerti. Am intimist cu magin de atrom, gar cu eulu utahmo, basak, itrebze, arist cu elapeși. Arara, mi-am minda, i se vede ce m-am obcevil, ma girci s-am obcevil, ma romem la damdul, sa sta uli muahti na marcem nebze, mi-i vod pasuhe bi mișe sa heb turaz gavak etep tertat opoziția asta. Mi-am indam capiot mesmodes. Iz gadat cu atelele de romele, să cehla opoziția, iz partea de ajgere, ben. Cu enisi gacete, cu mama gas, mi-i vrut opoziția. Cu sad mi-i vrut. Cu enisi gacete, bata no? Cu enisi gacete, bata. Cu ene hlara sa cu acete, ca ne bici. Cu ene hlara sa cu acete, rad ce gvid zlia ruga vacetot. Aris is rom imu bnebze, sa dat ce nu monatele obdit, ma galita zurab džabhari ze monatele obdit, da didu bi sar ce ne bici. Da, CS.com, ce ta hmistin, crahmit meti dauzera, anadolices. Ce m-am negobrit? Ma, ce am avut urtese să se scodanez, ba, monace me bi, datoales, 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 da, vera, prit, vera, moa, cine se orienta, se hma, romeli, caps, anadolize, smirebu. Am istimist, max. Am istimist, ma, mindaro, ce e nehla, v-am avut, proces și vat, anul rode sa-ți zahian, gata, alb, dar ce ne bi, memci, debam, tkice, bule, bi, mesta ce m-am avut, ce v-am avut, sunt da, vigerot. Rode sa-ți mi-i divertă, rode sa-i este gans HDB, rode sa-ți cânti hulop, americii sa-i ce e kneba, tu sa-i sa-i tașori sa organizație, bis. Ce da, mă uchi de bel cu canal. Mece mi tu inimac, ce mi goneba mac, mece mi zgat fiton mi vilog, a dat cu atele, ce mi gonebit. Polo mă lăsa la bistan, Ahmed. Aia, bă, deși. Am istus mi-am cerut de bă informația. Informația o davrț munde, romar ce nebi martla gag abda, da i se gag abda, rom har. Ahmed, bă, deși. Vă știți, ai rogos, ca buton salume stan. Ce va geamă tu cueni poziție? Mi-a drăguat interesul, ca buton ninus poziția, rasa pira pe nisini. Tu cueni poziție, mor or puncte. Romez. Or puncte, dacă aș fi rebit asta. Național Mozdrobă sau Brobda. Apirepstuara, Girchi, Mihos Monacelba, mi-au returnat. Girchi, opoziție, gareșe, arapers, arapireps. Anu, sau Hmerașie, tu romeli mei opoziție, partea, rame schvaz, gadați vezi, ce izlebam, teli opoziție, gadați vezi, teleba, ce izfalus. Axa ubare, consensus, ez gadați vezi, teleba, opoziție, hridar, unda, mohte, șetah, mebulat.
ჩვენ ველოდებით, რომ დავრწმუნდეთ, რომ ეს შეთანხმება შესაძლებელია. Და რაზე ვთანხმდებით, რატო ვთანხმდებით, ეს უნდა გვესმოდეს. Ანუ თუ დავაკავოთ, თუ ოპოზიცია გადაწყვეტს, რომ არ შევიდეს, თუ ოპოზიცია გადაწყვეტს, რომ არ შევიდეს პარლამენტში, როგორი იქნება გირჩის გადაწყვეტილება? ოპოზიციის გადაწყვეტილება თუ იქნება ასეთი, კონსენსუსური, ამ გადაწყვეტილებაში გირჩიც მიიღებს მონაწილეობას, ჩვენ სამომრჩევლოს ეწოდინება, რატო მივიღებთ ეს გადაწყვეტილება. ჯერჯერობით ჩვენ არ ვიცით და ყველანი ვართ პროცესში, რომ გავარკვიოთ რა მოხდა გუშინ, ან წინა დღეში? ანუ ამ საკითხზე აზრები ორად იყო. არა, ამ საკითხზე არაფერად დავაზავებ. ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენ საუბრობდით ახლა, რომ მაგალითად მაჟორიტარულ ოლქთან დაკავშირებით გია ვოლსკისა და ზურა გირჩი ჯაფარიძის მეორე ტური გველოდება. წინ ახალი მონაცემების თანახმად თქვენ საუბრობდით იმის შესახებ, რომ გარკვეული დარღვევები და დისბალანსი აღმოჩნდა ოქმებში. სხვათა შორის იყო ასეთი პრეტენზიები, რომ ამ ოქმებში, სადაც ბალანსი არ ჯდება მარტივად რომ ვთქვათ, არის ოპოზიციის დამკვირვებლების ხელმოწერებით და დაისვა კითხვა, თუ ეს ბიულეტენი იყო ბალანსის გარეშე, რატომ მოაწერა მასზე ხელი თქვენმა წარმომადგენელმა ოპოზიციის წევრმა კომისიაში? დავსაჯო, სისხლის სამართლის პასუხისგებლობა ამ ქვეყანაში, სისხლის სამართლის პასუხისგებლობა რო არ დგება ამ საკითხზე, იმიტომ გაქვთ თქვენ ეს კითხვები, იმიტომ ციხეში არავინ არზის არჩევნების მოპარვისთვის. ეს ადამიანები იყო თქვენი წარმომადგენლები, ოპოზიციის წარმომადგენლები. გოდიში, ჩემი წარმომადგენელი კომისიაში ოფიციალურად ჩვენი ოპოზიციის დამკვირვებლები სადღაც იყვნენ და იმათ ვერ დავჯდით, მე მგონი, იმიტომ ის უბრალოდ დამკვირვებლები იყვნენ. კომისიაში წევრები არ ყოფილან. არა, მე გულისხმობ ოპოზიციის ნაციონალური მოძრაობის მაგალითად. ნაციონალური მოძრაობის დამხალბატონო სალამე, თქვენი წარმომადგენლები იყვნენ ძალიან ბევრი სადამკვირვებლო. მაგრამ ერთი წამი, სანამ მაგ უცნაურთ ენას იდეს ეს ადამიანები. გოდიში, ოპოზიციის დავამთავრებ. ვერ მოიგეხა, ანგელოზები არიან სულ ყველა. ჩვენ ახლავთ ბატონოსთან მთელი ოპოზიციის წარმომადგენლების მიმართ პრეტენზია გვაქვს, რომ ერთი ადამიანი არ შეიძლება ისეთი იყოს, ან თუნდაც 5000 ადამიანში, რომელსაც მოისყიდია? აქ არ არის 1 და 5 შემთხვევაზე საუბარი, ქალბატონო ნინო, ქალბატონო სალამ, თქვენს დამეთ ახლავით, ალბათ რომ ოქმები, რომელსაც თქვენ საუბრობ დღიათ, საკმაოდ მრავლად არის, სადაც ბალანსი არ ჯდება და ამავე დროს ხედავთ მეორე მხრივ, რომ ამავე ოქმებზე არის თქვენი წარმომადგენლების ხელმოწერები და როგორ აუხსნათ ეს ყველაფერი? ხო, იცით რა, რომ აუხსნათ ამობჩეველს, მე არ ვიცი რა დავარქვა ამას, რაც გუშინ ჩვენ ვიხილეთ. არჩევნები ამას არ ქვემოდით, საარჩევნო ალქიმია დავარქვათ, ხო? იმიტომ რომ აი რაღაც ჩაატარეს, არ ვიცი რა. ალქიმიკოსები ყავდნენ ესე იგი კომისიებში. რაღაცა სხვადასხვა ინსტრუმენტებს იყენებდნენ, მეც მაინც ექსპერტი არ ვარ ამ საკითხში. მაგრამ ოპოზიციის კომისიის წევრები. სხვადასხვა გზა იყო. აი მაგალითად არსებობს ოქმები, სადაც საერთოდ არ არის ხელმოწერა ოპოზიციის კომისიის წევრები. თუმცა სადაც არის. მე არ შემიძლია თქვენ იცით რომ ჩვენ დღეს გამოვიწვიეთ კომისიებიდან ჩვენი წევრები. ეს არის მნიშვნელოვანი. ანუ ხვალიდან ჩვენ სწორედ იმიტომ რომ მათ არ აიძულონ, ისინი არ აიძულონ რომ ხელი მოაწერონ გაყალბებულ ოქმებს. ახლა თქვენ იცით რა, ცოტა აბსტრაქტულად წარმოგიდგენიათ, ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ რომ კომისიის წევრი არის არ ვიცი ვიღაცა ესეთი რაღაც განსაკუთრებული უნარებით აღჭურვილი ადამიანი, რომელიც არ ექვემდებარება არანაირ ზეწოლას და მოსყიდვას. ესე არ არის ხატია, ხო? მით უმეტეს განსაკუთრებით აი რეგიონებში წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც საკმაოდ იზოლირებულად გრძნობს, სადაც თავს არის მუდმივად ხელისუფლების დაშინების ზეწოლის ობიექტი და არჩევნების შემდეგ მასზე ხორციელდება ძალიან დიდი ზეწოლა. ეს შეიძლება არ იყოს, შეიძლება მოსყიდვაც იყოს, შეიძლება ზეწოლა იყოს, მაგრამ ეს ადამიანები არიან, თქვენ არ ვიცით, შეიძლება არ გჯერათ, რომ ეს არსებობს, მაგრამ არსებობს ეს მართლა. უზარმაზარი ზეწოლა და წნეხი ამ ადამიანებზე. ამიტომ იმისთვის რომ ამომრჩეველი დააჯეროთ, რომ არსებობს ეს წნეხი, თქვენ კონკრეტული ფაქტები დაგჭირდებათ, ქალბატონო სალომე და ალბათ წარმოადგენთ. ბატონო, შემიძლია ახლა დაიწყოთ კითხვას და ამოწურამეს ვიტყვი, აი თქვენ თუ წარმოგიდგენიათ, რომ შეიძლება ჩვენს ქვეყანაში არსებობდეს საარჩევნო უბანი, სადაც ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ არც ერთი ხმა არ მიიღო. არც ერთი. და არსებობს ესეთი ოქმები, შემაჯამებელი ოქმები, არსებობს, ნუ რა ვიცი, ხო, მაქვს შემიძლია რომ წარმოგიდგინოთ, ტელეფონში მაქვს, რომელიც სამწუხაროდ სტუდიის გარეთ დავტოვე, შემიძლია შემოვიტანო. 0 ხმა აქვს მიღებული ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. 0 ხმა. ესეთი რამ ბუნებაში არ შეიძლება არსებობდეს. ბუნებაში არ შეიძლება არსებობდეს ოლქი, სადაც მივიდა, არ ვიცი, 30 ამომრჩეველი და 90-მა მიცა ხმა ქართულ ოცნებას. ეს ხო ბუნებაში არ არსებობს, არა? აი ესეთ გაყალბებაზე არის საუბარი, აქ იმაზე კი არის საუბარი. ბატონო ხარ, დამაზუსტებელი კითხვა მექნება თქვენთან გირჩის პოზიცია, აი საბოლოოდ რო განგვიმარტოთ ძალიან მოკლედ. აპირებს თუ არა ზურაბ ჯაფარიძე მეორე ტურში მონაწილეობას?
Mă mângui, ძალიან გასაგებად გითხარით, რომ ეს პროცესი, აი მაგალითად, ქაბატონი სალომე რას გეუბნებათ, რომ ისინი დაიშალნენ ლეიბორისტების ოფისიდან, შემდეგ ისაუბრეს, იმიტომ რომ იქ პოზიცია არ ხდება. ძალიან მოკლედ გვიპასუხოთ. კი ან არა, თუ შეიძლება. Კი ან არა, პასუხი არ არის. ესე იგი, თქვენ მე მაიძულებთ, რომ ცდარი პასუხი მოგცეთ. ეს არ არის წორი. Ანუ არ გაქვთ გადაწყვეტილება. Არა, რა შუაშე მე გეუბნებით, რომ ეს არის პროცესი მეთქი. Ანუ ამ ადამიანებმა რაღაცა გაარკვიეს თავის რიგებში. Შემდეგი პარტიები თავისი გადაწყვეტილებით მოვლენ და გვეტყვიან. Ჩვენ არაფერი გადასაწყვეტი არ აგვაქვს. Ანუ სხვა პარტიების გადაწყვეტილებას კონსენსუსს მივყვებით. Ჩვენ მივყვებით ოპოზიციური პარტიების კონსენსუსს. Კი, ბოლო მონაცემები ჩვენ იქ აღმოვაჩინეთ 2000-ის იგივე პოზიცია გაქვთ ბოიკოტთან დაკავშირებით. Და შესაბამისად თუ გავიგეთ ერთი წამი, მაშინ გეტყვით რა. Arăneri și narse are câteva opoziții, rasitul este dagmocita ro, martla gacalda. Pacte bi dai de baro, agersi calbe, agercați da sa ceri, agercați da sa ceri. Mașii cu casa gebi au rapel și narse. Rasitul de bi tam istuis. Am istuis rasitul. Păi, ptice bulebeps, calbaton, ptice bulebeps. Tu ești oriata si hma, versai dan verac mă bucine, tana dolizes. Honda gada astoro, nic vilacam. Tu asati bevri agmocita, homi vhude bitro, ragat sa gijeti hteba. Elgan, ce candidati, arco, damat, elgan, caudat, candidati. Hodat, kvan sad gau calbes, dar o David Jereb, cvens, rogor zura japarizeze, David Jereb, oriata si hma, anna dolizeze, cidan ceamă varda. Ese David Jereb, pro amatat, ragat sa daim artat.